იგი დასახელების გაერთიანება დღეს კახეთში ჩვენს გადამღებს ჯგუფს ეთადევნა ისინი დღეს ლურჯანიდან თეალავერდაშვილის ჩართვის დროს მეთხრე ხერხეს პირდაპირ ეთერშიც მოხდნენ. ქუთაისში კი იგივე წარმოშობის ჯგუფი ჟურნალისტების შემდეგ პოლიტიკოსებითაც დაინტერესდა. ამჯერად ისინი კოალიცია ქართული ოცნების ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გუბა სანიკიძის ბალახმის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლა შეეცადა. მათი გამოჩენისთანავე შეხვედრის მონაწილეთა ნაწილმა ცოცხალი ჯაჭვი შეჭრა და ერთწოდებული მედია ჯგუფს შიგნით მოხვედრის შესაძლებლობა არ მისცა. გაღიზიანებულმა მედია ჯგუფის წევრებმა ამის შემდეგ ინფო ცხრას და მოსახლეობა შეუწიეს. I was going to go to the hospital.